გამარჯობა მოგესალმებით ვანოს შოუ პირველი იუმორისტული შოუ TV პირველზე და როგორც ყოველთვის გადაცემას ვიწყებთ ტრადიციული სოლიდარობას უცხადებით ჩვენი გუნდის წევრ ონისე ცხადაძეს და მასთან ერთად ყველა სინდისის პატიმარს თავისუფლებას უსურვებ ყველას რა თქმა უნდა. გადაცემის სპონსორია ფრანგული პრემიუმ ბრენდის ესტედერმის ხაზი ინტენსივ კანის ინტენსიური დატენიანებისა და სიჯანსაღისთვის ესტედერმი ექსკლუზიურად PSP-ში. მინდა ვისარგებლოს შემთხვევით და მადლობა გადაუხადა ყველა იმ მოქალაქეს, რომელიც გამოიხმაურა ჩვენს თხოვნას და გვერდში დაგვიდგა ფინანსური კრიზისის დროს. შეგახსენებთ, ვისაც გაქვთ სურვილი გვერდი დაუდგეთ ჩვენს გადაცემას, შეგიძლიათ იხილოთ ინფორმაცია ნებისმიერი ჩვენი ვიდეოს კომენტარებში ვანოს შოუს Facebook გვერდზე და ჩვენ YouTube გვერდზე. იქ არის ვრცლად წერია ჩვენი უბედურების შესახებ. ყველაფერი არის ნათლად ესე ერთი სიტყვით. ასევე პატიმრების სიას კიდევ ერთი პოლიტიკოსი მიემატა, ეს არის ალეკო ელისაშვილი, ისე რომ დავაკვირდი ჩემი გადაცემის ანონს, რომელიც ტრიალებს ხოლმე კვირის განმავლობაში, უკვე 4 პატიმარია ანონსში. ძვირფასო მეგობრებო. აქედან ერთი სუბუქ დანაშაულზე, 2 სახელმწიფოს დამხობის და 1 ტერორიზმის მუხლით. იუმორისტული გადაცემის ანონსზე ვლაპარაკობ, აი ამ ანონსში ესეთი 4 ადამიანია, ამიტომ სუსი რომ არ მომადგეს, დივერსიულ მუშაობის რეჟიმზე გადავდივარ სტუდია გადამაქვს მიწის ქვეშ გასაიდუმლოებულ ადგილას და პარტიზანულ გადაცემებს ვიწყებ ძვირფასო მეგობრებო, პარტიზანულს. გადავდივარ სკანდალურ თემაზე. კვირის არა, არც თვის ძვირფასო მეგობრებო, არც წლის პირდაპირ საუკუნის სკანდალს გამოჰკრა ხელი ქართულმა ოცნებამ. BBC-ზე გავიდა ჟურნალისტური საგამოძიებო სიუჟეტი, სადაც გამოითქვა ვარაუდი, რომ საპროტესტო აქციების დაშლისას წყლის ჭაობში შეურიეს აკრძალული ქიმიური ნივთიერება, რომელიც გამოიყენეს ბოლოს პირველი მსოფლიო ომის დროს. ეს თუ დადასტურდა, ჰააგის ტრიბუნალი ემუქრება ყველას, მათ შორის ივანიშვილსაც. ანუ ის ხალხი, რომელიც გვეუბნებოდა აბა ომი გინდათო, პირველი მსოფლიო ომის დროინდელი ქიმიური იარაღით გვებრძოდა საკუთარ მოსახლეობას ძვირფასო მეგობრებო. და აქეთ მხარეს კიდე იყო ხალხი, რომელსაც სჯეროდა, რომ ესენი მშვიდობიანი არჩევნების გზით წავიდოდნენ. ქიმიური იარაღით გვებრძოდნენ, ქიმიურით. და მშვიდობიანი აქციების არჩევნების გზით წავიდნენ, ესე ეგონათ. ერთ-ერთი პოლიტიკოსის არ შეგვების ხანგრძლივ გეგმას და მდუმარე პროტესტს ველოდები ამ მომწავლელ აირთან დაკავშირებით პოლიტიკოსები არიან ხოლმე ესეთები, რომ მაგალითად ხანგრძლივი მოთმენის და არ შეგვების გეგმები აქვს ძირითადად. მთელი ცივილიზებული სამყარო ხომ ქართულ ოცნებას ემუქრება და ახლა უკვე ჰააგის სასამართლო ემატება კიდევ. რომ ამბობდნენ, რომ ესენიო ცუდად დაამთავრებენო, ხო არ იყო ესეთი მოსაზრება, ამბობდნენ. ცუდად კი არა, ესენი დამთავრებითაც ვერ დაამთავრებენ, ასე ფიქრობ ძვირფასო მეგობრებო, ჩემი ხილვებიდან ჩანს გზა, აბნეული ქოცები, გაურკვეველი ტრაექტორიით როგორ დარბიან და როგორ ეხეთქებიან მეზობელი ქვეყნის საზღვრებს. ესეთი ხილვები მაქვს. ხილვა არასოდეს ცდება, არასოდეს. მთავრობამ მხოლოდ ხალხი კი არა, სპეცრაზმელების და პოლიციელების გაიმეტა, როცა ის ნივთიერება გაუშვა. ანუ ერთიანად გვჟლეტდნენ. ფაქტიურად რაღა როდიონოვი 9 აპრილს და რაღა ესენი. უფრო რომ გამოგიყვანოთ მდგომარეობიდან შემიძლია ორბის რეკლამა წაგიმღეროთ ძვირფასო მეგობრებო. არა მაქვს პრობლემა, სმენა მაქვს. ორბი მილენიუს პროექტს ფანტასტიკს. მოდი ვნახოთ რა რეაქცია გამოიწვია ამ ამბავმა ქართულ ოცნებაში. ქართულმა ოცნებამ BBC fake მედიად გამოაცხადა და სასამართლოდ ემუქრება. BBC-ს ეძახიან fake news და თან ამას აცხადებენ იმედის და პოზიტივის ეთერებიდან. ანუ fake news-ის მექადან ძვირფასო მეგობრებო. ანუ ჯერ ვაქიშვა fake news-ი და მერე რომ დანარჩენ მსოფლიოში გავრცელდა იმ ტელევიზიებიდან აცხადებენ აი ამ ყველაფერს. BBC სკანდალის გავრცელების შემდეგ მედიასთან გამოჩნდა შინაგან საქმეთა ყოფილი მინისტრი, ჩვენი უდარდელი ვახტანგ გომელაური და თქვა, რომ ეს ნივთიერება უკაცო ნამდვილად იყიდა შესაძლოა ოღონდ ნაციონალების დროსო. მოკლედ გომელაურმა ეგრევე დააყრანტალა ძვირფასო მეგობრებო,
ხო, გქონდაო ეგეთი, ხო, გქონდაო ეგეთი ნივთიერება, გქონდა, ანუ ფაქტიურად აღიარებ. მე პირადად გომელაურს შევადარებდი პატარა ბავშვს. რაღაც საზოგადოებაში პირდაპირ სიმართლეს რომ ამბობენ ხოლმე, ხო იცი ბავშვები? საერთოდ რო არ აქვს არანაირი ფილტრი, ბავშვებს ხო ფილტრი არ აქვს, პირდაპირ ლაპარაკობენ სიმართლეს და მშობლები რომ უხერხულ მდგომარეობაში ვარდებიან და ვაიმე რა თქვა ეს ბავშვმა რა თქვა. ისია ახლაც გომელაურმა სიმართლე ბავშვი დააბრეხვა და ახლა მთავრობა თავს სიმართლებს. არა, ნუ ესე არ ყოფილა ბავშვია მაინც. შინაგან საქმეთა მინისტრი გეკა გელაძე გამოვიდა მეორე დღეს. უარყო გომელაურის ვერსია. მსგავსი არაფერი შეუძენია შესაძლო. ანუ არც ადრეო, არც ეხლა არც ადრეო, ანუ არც ნაციონალების დროსო. გაიგე ეხლა გეკა არის ნაციონალი, იმიტომ რომ ნაცები დაიცვა თუ გომელაურია ნაციონალი, რომელმაც ოცნებას ძირი გამოუთხარა. მოკლედ დიდი არეულობაა ქართულ ოცნების რიგებში ძვირფასო მეგობრებო. დიდი არეულობა. ირაკლი კობახიძემაც გააკეთა განცხადება და გომელაურის ვერსიაზე. მოდით ვნახოთ რა თქმა უნდა. არათუ არ გამოყენებულა ნივთიერება კამიტი. ნაცმოძრაობის დროსაც კი არ შეუძენია შინაგან საქმეთა სამინისტროს ეს ნივთიერება. ისეთ უბედურ დღეში არიან ირაკლი კობახიძეს პირადად უწევს ნაციონალების დაცვა. ამას ირაკლის ყველაზე საშინელ კოშმარშიც კი ვერ წარმოიდგენდა. წარმოიდგენ რა მდგომარეობა ნაცებს იცავენ. ქართული ოცნება ალბათ ახლა მუშაობს ვერსიაზე, კი რაღაცას ვურევდით წყალში, მაგრამ ქიმიური მომწავლელი ნივთიერება არ ყოფილაო. ორი ვერსია აქვს. ან კანის დამატენიანებელი იყო, ან შამპუნი თმის გაყოფილი ბოლოებისთვის. აი ეს ორი ვერსია შეაფრქვიეს ხალხს, ესე ვფიქრობ. ქვეყანას შექმნილ ამ ძიმე ვითარების ფონზე საოცარი სიხარული მოგვანიჭა თბილისის მერიამ. ნახოთ ინფორმაცია. თბილისის საახალწლო სლოგანი წელს სიკეთით სავსე ქალაქი იქნება. ესე იგი, ქოცების ცინიზმი მწვერვალებს აღწევს, მთელი ქალაქი გაზით გაგუდეს და ამათ სიკეთით სავსე ქალაქი დაარქვეს. მართლაც რომ ეს ქალაქი სიკეთით სავსეა. თან იმდენად სავსეა, რომ გამხეცებული პოლიციელები ტენიან მანქანაში ახალგაზრდებს ზალადობით, რომ ქალაქში სიკეთემ დაისადგუროს. ვისაც ვერაფერს ეუბნებიან, იმათ მერე ტიტუშკები უსწორდებიან სიკეთით. ჯიბეში სიკეთეებს უტენიან, უდებენ. ერთი სიტყვით ეს ქალაქი ერთი დიდი სიკეთეა, თვითონ მეგობრებო. არა, კიდევ ვერ ვიზიაზრებ, მგონი მართლა რასთან გვაქვს საქმე. პირველი მსოფლიო ომის დროს გამოიყენეს ეს ნივთიერებაო, ხალხო გესმით? ანუ იმდენად მავნეა, რომ ყველაზე სასტიკ მეორე მსოფლიო ომის დროსაც არ გამოუყენებიათ. რა ვიცი, ამას თუ ვერ აანალიზებთ ქართველი ხალხი, თუ რა სასტიკ მმართველობასთან გვაქვს საქმე, მაშინ იჯექით სახლში, ჩართეთ იმედის სერიალები და იძახეთ სუპი მაქვს, სუპს ავჭამ. ხო. ორბის რეკლამა კიდევ შემიძლია წაგიმღოდოთ, თუ გაბრაზებისთვის რამე დაგაკლდათ ძვირფასო მეგობრებო, არა მაქვს მაგის პრობლემა, იმიტომ რომ ამ ქვეყანაში განსაკუთრებით დედაქალაქში, განსაკუთრებით რუსთაველის გამზირზე არ გვაკლია არც მტვერი, არც გამონაბოლქვი, არც ჰაერში მძიმე მეტალები, არც სმოგი, არც წიწაკის სპრეი, არც ქიმიური ნივთიერებები, ერთადერთი რაც თავისუფლად სუნთქავს, ამ ქვეყანაში არის ბიზნესი. დაიმახსოვრეთ. დანარჩენი ვიხრჩობით ყველა, აბსოლუტურად. ბიზნესი და სამთავრობო მედია ვახსენე და არ შემიძლია არ შევეხო ერთ თემას. მარეგულირებელმა კომისიამ გამოაქვეყნა სატელევიზიო არხების 3 თვის ფინანსური შემოსავალი და როგორც ირკვევა, 4 სამთავრობო არხზე ყავის წარმოებელმა კომპანიამ, მეამამ განათავსა 2 მილიონი ლარის რეკლამა. 500.000 4 ტელევიზიაში ასე გაუშვა. ეს ინფორმაცია და ციფრები არ ვიცი ქართულ ხალხს რამდენად, მაგრამ ქართულ ოცნებას ნამდვილად ეამა ძვირფასო მეგობრებო. 2 მილიონი აქვს მიტანილი მეამას სამთავრობო არხებზე. აქ კი არც ერთი თეთრი ამ ტელევიზიაში. ამ 4 არხიდან 3-ს ჩვენზე დაბალი რეიტინგი აქვს. ჩვენთან უბრალოდ ყავის აპარატები უდგათ ამათ. ანუ ჩვენ რეკლამა კი არა, ყავასაც კი ვყიდულობთ.
ფაქტიურად ჩვენი გადახდილი ფული მიაქვთ სამთავრობო არხზე. გამოდის რომ იმედის დაფინანსებაში ჩვენც მიგვიზღვის რაღაცა წვლილი, არ ვიცი, როდემდე უნდა ვიყოთ მუდამ კეთილი მაზოხისტები, მე არ ვიცი რა. ევროპა და ამერიკა მოვიმდურეთ და სულ უფრო ვშორდებით, მაგრამ სამაგიეროდ ყავს ახალი მეგობრები. სამთავრობო დელეგაცია შალვა პაპუაშვილის ხელმძღვანელობით ინდოეთში გაემგზავრა. არ შემიძლია არ გაჩვენოთ როგორ წარადგინეს ჩვენი დელეგაცია და შალვა პაპუაშვილი ინდოეთის პარლამენტში ვნახოთ ვიდეო. श्री शाल पापुआ शिल्ली के नेतृत्व में संसदीय शिष्टमंडल उपस्थित है। मैं अपनी ओर से तथा सदन के सभी मान्य सदस्य की ओर से उनका हार्दिक ისეთ შეგრძნება მქონდა შალვა პაპუაშვილს აცხადებდა ვოლტის კურიერი. თან ცოტა დაღლილი ხმით, აი მთელი ქალაქი რომ მოიარა და ბოლოს რომ ამას მიუტანა შაურმა. აი ესეთი გამოცხადება ქონდა. დალბაში ძალიან ხმაური იყო ინდოეთის ოპოზიციამ, ყვირილი დაიწყო. მოკლედ ეს კაცი მიკროფონში ქართულ დელეგაციას წარადგენდა, ცალი ხელით ოპოზიციას აწყნარებდა, მეორე ხელით შაურმას შეკვეთას იღებდა და ფეხით ცომს ზელდა. დაახლოებით ასეთ გაუგებრობაში იყო ჩასული ქართული ოცნების დელეგაცია. მოკლედ არაბებთან ხომ დაიწყეს მჭიდრო მეგობრობა, ახლა ინდოელებთან ერთად მოიფიქრებენ რაღაცა პროექტს. მოკლედ საქართველოდან ქართველები მიდიან და მათ ადგილას ინდოელები, არაბები და რუსები იკავებენ. საქართველო მალე იქნება ერთადერთი ქვეყანა, სადაც ხალხმა კი არ შეცვალა მთავრობა, მთავრობამ შეცვალა ხალხი. გადავდივარ შემდეგ თემაზე. გურამ მაჭარაშვილი ვიზა ლიბერალიზაციასთან დაკავშირებით ძალიან საინტერესო კომენტარს აკეთებს. ნახოთ მისი განცხადება. ახლა გათხოვილი კაცი ვიზით წავა საზღვარგარეთ თუ ვიზის გარეშე, ამას მე მგონი დიდი მნიშვნელობა არ ექნება. რას ამბობთ? ბატონო გურამ, ჩვენ ქორწილამდე ვიზის წინააღმდეგები ვართ. თქვენ ვინ გონი ვართ საერთოდ? კარგად უნდა ჩაღრმავება მაჭარაშვილის ამ მოსაზრებას. ესე იგი, ვიზებს თუ აგვიკრძალავენ, კაცის გათხოვების რისკები მცირდება. რა თქმა უნდა, გეიკერები ისევ იქნება, მაგრამ ფრთებს ვერ გაშლიან ეგ დამპლები ეგენი. ფრთებს ვერ გაშლიან. და ის საელჩოებთან საჯიშე ქართველების გეირიგები რომ ჩამოდგება. აი მაშინ წავიჭერთ ყველას, ვინც ამ ქვეყანას აჯიშებს. ერთგვარი მახე იქნება ეს. ერთგვარი მახე. მართლა არ ვიცი, როგორ უნდა გადაიჭერს ეს კაცების გათხოვების ეს უდიდესი პრობლემა. მე ვფიქრობ, რომ 100,000-ობით მამაკაცი უნდა შევიკრიბოთ ერთ დიდ ადგილას, ერთმანეთს პირისპირ დავდგეთ და თვალებში ჩავხედოთ. ერთმანეთს ყველა მამაკაცმა თვალებში უნდა ჩავხედოთ და პირდაპირ მივხვდებით, ვის აქვს ვნებების მოზღვავება და გათხოვებისკენ ტოლვა. იმიტომ რომ თვალები არასოდეს იტყუება. თვალები არასოდეს არ იტყუება. გამორიცხულია. ის გეი ნაპერწკალი რო ვერ შენიშნოს ადამიანმა, როცა ერთმანეთს თვალებში ჩავხედა. ისე თქვენ თუ აკვირდებით, მე რამდენად წამოწიეს ევროპაში ქართველი კაცების გათხოვების თემა. კარგით რა კაცო, მართლა და მართლა. თუ გვათხოვებთ ამ კაცებს, ცოტა დროზე მაინც გაგვათხოვეთ, კაც უკვე აღარ შეგვიძლია. როდემდე ვითმინოთ? ეს ვნებები ყოველ საღამოს ფეხიდან მოდის და მე მთელ ტანში რომ დაიგვის და მთელი დღე ხელში მაქვს ხოლმე ეს გაჩხერი. თვეებია უკვე ასე გაუბედურებულ დღეში ვართ, ხო და თუ გვათხოვებთ, დროზე გაგვათხოვებთ, თორე ამ ვნებებმა თუ ამოხეთქა და ამოიფრქვა, ვერ გადამირჩებით თქვენ იდიოტებო თქვენა. მომეშალა ნერვები უწევ. მოდიში ცოტა ავღებდი. მადლობა, ეს იყო დღევანდელი ჩემი მონოლოგი, იმედია ჩემს შოუს სულ მალე გააფორმოს ბენდი თამულალეგაშვილის ხელმძღვანელობით. მადლობთ. გადაცემის სპონსორია ფრანგული პრემიუმ ბრენდის ესტედერმის ხაზი ინტენსივ, კანის ინტენსიური დატანიანებისა და სიჯანსაღისთვის. ესტედერმი ექსკლუზიურად PSP-ში. იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. მაგთი ნომერი 45. სილქნეტი 345. ახალი ქსელები 345. მარტივი 45.